ეზალ. Azad. მამა გაპატიებს. არა. არ მაპატიებს. სტამბოლი 1971 წელი. შვილო, ცოტა დრო გვაქვს, გაიხადე და გამოდი. ახლავე. სანამ რამე შეიცვამ საჭიროა კარგად გაიგო რა სიხდი. გესმის რას გეუბნები? გესმის. ახლა იმ ადგილას იხდი. საიდანაც მოხვედი. გაიგე? რატომ უნდა გავიხადო? იმ ადგილისთვის რომ შეიცვა, სადაც ახლა ხარ. უბრალოდ ტანსაცმელს კი არ იცვლი. ტყავს იცვლი. გესმის კარაისკი? მესმის. გინდა ჩემთან ისწავლო კარაისკი? კი, მეგობარო. ხოდა ამით დავიწყოთ. ჩემს გვერდით შენ არაფერი არ გაქვს და არავინ არ ყავს. შენ არავინ არ ხარ. სადაც არ უნდა იყო. როცა დაგიძახებ, სულ ერთია, რაც წარმოადგენ იმ ხალხისთვის, ვინც იმ წუთში შენს გვერდით იქნება. ეს მომენტი უნდა გაგახსენდეს. ჩემს წინ როცა იდგები, ყოველთვის იცოდე, რომ მე სწორედ ასეთი მახსოვ ხარ. გესმის? გესმის კარაისკი? მესმის მეგობარო. კარგი. კარგი. არამ. დაიწყე. პერანგი აბრეშუმის უნდა იყოს. ღილების პილოზულის. ეს საიდანაა არამ? ინდონეზიიდან. გაიგე რამეს? თუ კითხავენ სწორედ ასე უპასუხებ. შარვალი ორმაგი ნაკერით უნდა იყოს. მყარი უნდა იყოს. იატაკზე არ უნდა დაგითრევდეს. წინდები არ უნდა გიჩანდეს. საიდუმლო ჯიბე უნდა გქონდეს. შეხედე. ის არასოდეს არ იქნება ცარიელი. ასეთი შარვლით ჩხუბით შეიძლება. არ იხევა და არც მოძრაობაში გიშლის ხელს. ფორმასავით გაქვს ტანზე მომდგარი. ეს მახრჩობელა ყელზე საჭირო არ არის. კარგად მოვიქეცით, რომ მოვიცადეთ არამ. საკინძეები ყურადღებას იზიდავს და დარტყმას აძლიერებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქამრის სწორად შეკვრას. უფრო მჭიდროდ.
უფრო მჭიდროდ. როცა კამარი მჭიდროდაა შეკრული, შეგიძლია გარეთ გახვიდე კარაისკი. შეგიძლია გამართული იდგე და ხელი ჩახმაღზე გეკიდოს. შენ მზად ხარ? აი ასე. ახლა დაამტკიცებ, რომ ჩემთან მუშაობა შეგიძლია. სტამბოლი 2010 წელი. უკეთ გრძნობთ თავს? არ ამიშავს. ჯერ ამაზე ნუფიქრობთ, ბატონო რამის. რას ამბობთ, ექიმო? ბებერს სალიფეხი უკვე სამარეში უდგას. სასწაული მოხდა და გადარჩით. ახლა ახალი სასწაულის იმედი ვიქონიოთ, მაგრამ თუ გნებავთ, რომ სპეციალისტმა ექიმო, სამართებელი და კაფი მომიტანონ. შეხედეთ, რამ ხელაწვერი მაქვს. ყურადღება მიაქციეთ, რომ არ დაიწვას. სალათი. სალათის დამატებაა საჭირო. გააკეთეთ, რაც გითხარით. აბა, როგორ ხარ? კენან გეძებდი. ცხარე საჭმელი გიყვარს? გუშინ არ წახვედი? სახლში სტუმარია, მასპინძელი კი ვერ წხვდება ამას. ვინ მოვა შენთან სტუმრად? ვალდებული არ ხარ რომ დარჩე. ყველაფერი კარგადაა, მართლა გეუბნები. ემედია წინააღმდეგი არ იქნება ერთად რომ ვივახშმოთ. არა, რას ამბობ? მე შემიძლია მეგობრობა. ერთხელ პისტოლეტს გიმიზნებდი, მაგრამ ეს არ იფლება. თანაც ეს ჩემი მეთოდი არ არის. მაინც რა არის შენი მეთოდი? მაგალითად მაცდური ღიმილი, ლამაზი სიტყვები. შემიძლია დალევა, გართობა. კარგად ვიცი, როგორ უნდა მივანიჭოს სიამოვნება ადამიანს. სწორედ ასე ვატყუებ ხალხს. როცა ანგარიშის გადასახდელად ადგები, გავუჩინარდები და მერე შენ დარჩები ჩემგან შეცდენილი. ამას ვერ დავიჯერებ. რა სამწუხაროა რომ მიდიხარ. რატომ? დაივიწყე. შურიძიება ხომ აღარ გაინტერესებს. ეგ არ მithქვამს. მე შენი მეთოდები არ მაინტერესებს. რაღაც მოვიფიქრე, მაგრამ ახლა ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. შენ ხომ ახალი ცხოვრების დაწყება გინდა? რა მოიფიქრე? მოდი არ გვინდა ამაზე ლაპარაკი. ეს შენთვის საინტერესო არ არის. ხომ არ გენდომება ახალი ცხოვრებით იცხოვრო და თან იმის საშუალება გქონდეს ეზელსაზღვევინო მთელი ამ სიცრუისთვის, ვიდრე ის შენს გვერდით იქნება. ასეთი რამე შესაძლებელია? კი, მაგრამ შენ ხომ არ გინდა ეს? კენან. კარგი, გნებდები. ეზელი თავის მშობლიურ რაიონში დაბრუნდა. საწყალი უფულოდ დარჩა. ვერ მოახერხებს წინსვლას. მაგრამ მაინც კარგი იქნება თვალი ადევნოს კაცმა. მე ასეთ ადგილებში არ დავდივარ. როგორ უნდა ვიარო? უბრალო ხალხი, უბრალო ცხოვრება, უბრალო სახლები, ეს ყველაფერი ჩვეულებრივი ადამიანებისთვის არის. არა, არ შემიძლია. ეს საჩემო არა. არა. არასოდეს არ იხევ უკან, არა? ხო, მაგრამ ეს შენ არ გაწყობს. აღიარე რომ ასეა. წარმოიდგინე საკუთარი თავი უბრალო კაბაში. ისე იქნები როგორც უცოდველი. ეზელის გვერდით გახარ. მერე კი კუთხეს მიეფარები და ამ კაბას ნაგავში მოისური. გახსოვს ფილმი მისტერ და მისის სმიტები?
აბა რა სიტყვია შენ? იქნები ჩემი ჯაშუში. არ მინახავს დედა, საიდან უნდა ვიცოდე? ეზელი მოვიდა. ახლა ვაპირებდი შენთან დარეკვას. ალი ჩვენს რაიონში დაბრუნდა. ამბობენ გარაჟში ცხოვრობსო, თანაც მარტო კი არ არისო, ჯენგისთან ერთად არის. შვილ რას ჩააცივდი და აცადე დაჯდეს. არ გესმის, რას გეუბნებით? ის ჩვენს ხვირწინი ცხოვრობს. მერტ, ხვალ ვილაპარაკოთ ამაზე. ახლა არ გვინდა. ყველა თავის სამყაროში ცხოვრობს. კარგი, მე თვითონ გავარკვე ყველაფერს. ნახვამდის. დედა, ამჯერად რა ჩაიდინე შვილო. ჩემგან სულ რაღაც უსიამოვნებები გაქვთ, არა? რა მოხდა? ერთი ადამიანი დავკარგე. მოკვდა? ძალიან ვადგინებული. არაფრის გამოსწორება აღარ შეიძლება. ის ამას არასოდეს მაპატეებს. ვინ არის? ის ვინც მამასავით მიყვარს. ის უკვე აღარ არსებობს. აღარ არსებობს, დედა. ომერ, არ ვიცი რა მოხდა. მაგრამ მე თუ მკითხავ გიპასუხებ, რომ შენ არ შეგეძლო ასე ცუდად მოგწევა. და თუ მაინც ასე მოხდა, ესე იგი ამის მიზეზი არსებობდა. დროა მამა შენს სიმართლე უთხრა. ნამდვილ მამაზე გეუბნები. შენ მას ჭირდები, ომერ. და სულ ერთია, რაც არ უნდა ჩაგედინა. ის აუცილებლად დაგეხმარება. მამა, ეზელ, ისეთი არაფერი მომხდარა შვილო. მეც მინდა ახალგაზრდობას დავეხმარო. კარგი, გითხარი ისეთი არაფერია. გასაღებია იღე. მანქანაში ჩაჯექი და დამელოდე. მიდი. მიდი. ეზელ, არ ღირს. არ წახვიდე. ასეთი საქმეები მშვიდობიანი გზით გვარდება. არა. ნუ თუ არ გესმის. ის ზუსტად ჯენგიზის ნაირია. თუ დღეს ჩვენ გავჩუმდებით, ხვალ ვისაწყენინებს, არავინ არ იცის. ასე უფრო მეტი ხალხი დაზარალდება ეზელ. კარგად ხვდები ამას. მეც კარგად ხვდები. ამიერიდან ამ საქმეებს მე მოვაგვარებ. არა, არანაირი უარი. მანამდე დავბრუნდები, სანამ ერბო კვერცხს მოამზადებ, მამა. შენს კლუბში წავედით. იქ ვილაპარაკებთ. აბა სად არის თქვენი მელოდი? ვინ არის აქ უფროსი? მასთან შეხვედრა გვინდა. რა შეასაქმე? სტამბოლი 1971 წელი. ნიმარ? რა გჭირს? ფეხსაცმელი მიჭერს. რა ქრისტვის მოვედით? შენ კამფეტების საჭმელად, მე სამუშაოდ. ეს რა სამუშაოა? რა და ის, რასაც პული მოაქვს. ღია.
დაკეტილია. Abicim hoş geldiniz. სტამბოლი 2010 წელი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება გარაჟის ახალ მეპატრონეებო. წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმეში. Kolay gelsin. Eskiden biliriz biz. ამ რაიონს კარგად ვიცნობთ. Küçükten აქ გავიზარდეთ მე bana kerpeten ალი მარწუხი მქვია. Kerpeten. მარწუხი? Yok. არ ვიცი. Biz o kadar ასეთ ბებრებზე არაფერი მსმენია. Şimdiki zamanda daha şey. ახლა სულ სხვა საქმეები გვაქვს. ძია მარწუხო. Seninle შენ რა მეტსახელი გაქვს მეგობარო? burada ამბობენ რომ საქველმოქმედო საქმიანობას ეწევით. borcumuz var. ეს ჩვენი ვალია ამ რაიონის წინაშე. ne güzel. შესანიშნავია. კარგი. O borcu ჩვენც გადავწყვიტეთ ვალის გადახდა. çay güzel. გემრიელი ჩაია. სიამოვნებით დავლებდი კიდევ. Mahallenin მთელი რაიონის ვალის გადახდა გინდა მეგობარო? არა, მთელი რაიონის არა, მხოლოდ ჩემი და ძია მომთაზის ვალის. ცუდად არ გამიგო შენ საქმეებში ჩარევას არ ვაპირებთ. bir de karışsaydı. ეგრამაგლეა. Yok sadece არა, მაგრამ ერთი თხოვნა გვაქვს, მომთაზთან Mümtaz Bey'in oraya აღარ მოხვიდეთ. Başka? კიდევ რა გინდა? არც ჩვენთან არ მოხვიდე. Başka? კიდევ? şu aşağı ეს ბიჭები სკოლის მოსწავლეები არიან, არა? okullu çocuklar. მე მგონი აჯობებს მოსწავლეები სკოლაში Ben de დაბრუნდნენ. o çocukları okullarına geri რა სიტყვი? Başka ne var? კიდევ? O torbalarda İs paketები. satılan şeyler var ya. თქვენ რითიც ვაჭრობთ? Onları burada იმით აქ აღარ ივაჭრებთ. Tamam. კარგი. Başka? კიდევ? başka კიდევ? başka yok. მეტი არაფერი. Onun dışında სხვა ყველაფერი ისედაც მშვენივრადაა. ჩაიც გემრიელია. კიდევ რა უნდა უნდოდეს კაცს? Evet. Ne kullanıyorsun abicim sen ya? მაინც რას იღებ ისეც მეგობარო მითხარი? მეც ვიყიდი ჩემთვის ერთ დოზას. Mı söyledi? დაიმახსოვრებ რაც გითხარი. Biz çıkınca არ დაგავიწყდეს ჩვენი წასვლის შემდეგ. Neye güveniyorsun abi? მაინც ვისი იმედი გაქვს? Ömer ომერის, Ömer ომერ უჩარის. o da eski. ამ რაიონიდან არის. არაფერი ხსმენია მასზე? გამიგონია. ზარცველი და მკვლელი იყო. 10 წელი იჯდა. Sonra ამბობენ მერე ზედამხედველი მოკლა და ხანძრის დროს დაიწვაო. bir yangında o da თუმცა ხმები დადის მთლად ასეც არ იყო. yanlar da var. ზოგს მეაჩნია რომ ომერ უჩარი თავის რაიონში დაბრუნდა. Yanlar da var. არ გაგიგია ეს ამბავი? Hikaye bilir misin? არა. Şimdi რომ დაბრუნდეს და ნახოს მამამის ფულს როგორ ზალავენ, babasının çakallara Ras izams. Ne yapar? Ömer. ომერი მოკდა. O zaman თუ ასეა მელოტო, მით უმეტეს. birileri kızlarını ყდრების გაბრაზება არ ყირს. Hadi კარგად იყავი. სტამბოლი 1971 წელი. აჰმედი ნათელში იყოს მისი სული უბრალო ვაჯრებს ეხმარებოდა. Şimdi büyüklerimize უფროსება მე გადმომაბარეს მისი საქმე. ყველაფერს გავაკეთებთ, რასაც შევძლებთ. ხულიგნებისა და ბანდიტებისგან რომ დაგიცვათ. ve burayı itten ჩვენ ასეთ მომსახურებას გთავაზობთ. Şimdi რა საკვირველია ეს? უფასოდ არ იქნება. tabii bu hizmetlerinde ჩვენ karşılığı oluyor. რამდენიმე შემოთავაზება გვაქვს. oluyor. მურად, დაჩერდი არის როლო, ის ჩემი შვილი არის როლო. იარაღი დააგდე ბიჭუნა. Allah belanızı წადით აქედან, წადით. hepinizin belasını versin. მოიცადე დაწყნარდი. შემომხედე. წადით აქედან, წადით. ben bırakıyorum შეხედე. silahı. მე დავდე პისტოლეტი. Bırak Kedal. şimdi silahı. Sen შენც de- დადე თოფი. Daha ne istiyorsun? რა გინდა ჩვენგან, ჩემი ძმა უკვე წაიყვანეთ. Yardım etsin diye. Para Ფული არ გქონდა. çalışsın diye. მე რა მოვიდა მას. კვლელობის ბრალდები ჩასვეს ციხეში. დედამ მიგვატოვა. სოფელში გაიქცა. თქვენი შეეშინდა და იმიტომ. კიდევ რა გინდათ? მურად. არა მამა. თუ უნდათ მომკლა. თუ არა და მე დავხოცავ მათ. Ben onları vuracağım. მამა ჩემი დღეში 20 საათს მუშაობს, არ ზინავს, სულ მუშაობს, მაგრამ მაინც არ ყოფნით ეს. კიდევ რა გინდათ ჩვენგან? რა გინდათ? არ გინდა. მოიცადე. გადაგიხდი. ფიცავ რომ გადაგიხდი. არ გინდა.
სტამბოლი 2010 წელი. Oğlum sen ne yaptın? რატომ გააკეთე ეს? Söyledin lan ki. რატომ გაუმხილე საიდუმლო? Ali ალი, ჩემმა დაუნძინებელმა მტერმა იცის, ვინც ვარ. იქნება მან რაღაც სარგებელი მაინც მოგვიტანოს. ვინმე პოლიციაში რომ წავიდეს? რამდენი უცხო ადამიანის საიდუმლო იცოდი, სანამ აქ ცხოვრობდი. რამდენი ჭორი მოდიოდა შენამდე. ბევრი დაასმინე პოლიციაში. მოქმედების დაწყებას თუ დავაპირებთ, Böyle başlıyorum. მხოლოდ ამ გზით შეგვიძლია ამის გაკეთება. Babaya mı? მამა შენთან მიდიხარ? Baba. მამა, Baba. მამა, İyi misin? ცოცხალი ხარ? ხომ გეუბნებოდი? არ გინდა მეთქი. გეუბნებოდი თავი დაანებე მეთქი. ეს სახელოსნო Bir daha yap. ყველაფერს აღვადგენთ. Baştan. ყველაფერს ისე გავაკეთებთ, როგორც ადრე იყო. ეს შეუძლებელია. არაფერი არ გამოგვივა. Her şey. აკაურობა მოგონებებითაა სავსე. Bu büfe. ეს კარადა მასწავლებლისგან მივიღე მემკვიდრეობით. Kırmayın çocuk. იმ ბიჭს ვეხვეწებოდი თუ გინდა ხელი მომტეხე, მაგრამ მაგას თავი დაანებე მეთქი არ მომისმინა. შევაკეთებ. არ გამოვა. რა არ გესმის შენ? არ გესმის? მესმის? არ გესმის? შენ ყოველ ჯერზე გვპირდები, რომ ყველაფერს გამოასწორებ. მერე გულს გვტკენეზელ და მიდიხარ. რა გინდა ჩვენგან? შენ არ იცი რა გადავიტანეთ. მათ ჩემი შვილის მაგიდა დაამტვრიეს. Oğlum olmaz. ჩემი შვილის მაგიდა დაამტვრიეს. Onu da მე შევაკეთებ. ვერ შეაკეთებ. წადიშვილ. შენ კიდევ უფრო გვირთულებ საქმეს. წადი. შენ ვერაფერს ვერ გააკეთებ. yapın. მე ყველაფერს გავაკეთებ. Baba. მამა, Bir daha yap. ყველაფერს გამოვასწორებ. Bir daha yap. ყველაფერს გავაკეთებ, მამა. Daha iyisini yap. უკეთესადაც კი გავაკეთებ. უფრო მაგარი იქნება. ისეთი რომ ვერავინ შეძლოს მისი დამტვრევა, მამა. ასე ნუ მეძახე. Her şey iyi. ყველაფერს გამოვასწორებ, მამა. Bir daha hiçbir şey. არაფერს არ დაგიმტრა. გეფიცები. Bir daha kovma. ნუ რასოდეს ნუ ღარ გამაგდებ. Gözünü seveyim. ხო, Bir daha öyle ისევ ასე ნუ მიყურებ. როგორ? Mahkemede. ნუ მიყურებ ისე, როგორც სასამართლოზე მიყურებდი. Oğlun gibi bak. როგორც საკუთარ შვილს, ისე შემომხედე. ისე შემომხედე, როგორც ომერს. ვინ ხარ? Benim. მე ვარ, მამა. Ben geldim. მე დავბრუნდი. Bir daha da gidemem. და არასოდეს აღარ წავალ. ნუ გამაგდებ, მამა. ეს რა არის? İyi bir şey. მხოლოდ მინდოდა სიკეთე გამეკეთებინა. Hepsini yeniden yaparız. ყველაფერს გამოვასწორებთ. ყველაფერს ზუსტად ისე გავაკეთებთ, როგორც ბავშვობაში მასწავლედი, მამა. შემომხედე. Oğlum. მე შენი შვილი ვარ. ომერი ვარ. Ömer'im. მე ომერი ვარ. ომერი. ომერი. Geldim. მე დავბრუნდი, მამა. Ben geldim. დავბრუნდი. İstemem. ეს უნებურად გამოვიდა. Artık. ნუ გამიბრაზდები, მამა. ომერ. ომერ შვილო. ომერ. ომერ. Babam benim. მამა. Babacığım. მამა. Babam benim. მამა. ომერ. შენ. შენ ომერი არ ხარ. როგორ ბედავ? მამა. ნუ მეძახი მამას. ნუ მეძახი. ჩემს ომერს რა საქმე აქვს ამ ხალხთან? განა ომერი ასე მოიქცეოდა? შენ ომერი არ ხარ. წადი აქედან. წადით. მამა, ნუ მეძახი მეთქი ასე. წადით. წადით აქედან.
წადით და არასოდეს აღარ მოხვიდეთ აქ. წადით აქედან. წავედით. ხვალ მოვალთ და ყველაფერს მოუყვებით. გესმის? ითამაშებ შეშარა. სერიოზულად გეუბნები? არა, არაფერი არ მესმის. წადი აქედან. გაჩერდი. ახლოს არ მოხვიდე. არ გეხურები, მოკლავ. გეყოფა. ალი, ყველაფერი გახსოვს, რაც ვითხოვე. ძალიან კარგი. დღეიდან შენ ხარ ამის ახალი დირექტორი. ამ ახალგაზრდული კლუბის. ნაგვის გადანა არ დაგავიწყდეს, როცა წახვალ. სტამბოლი 1971 წელი. რამის მოიცადე. საერთოდ რატომ მოხვდი აქ? იმისთვის რომ ცხოველის მცირეწლოვანი შვილი ატირო? ფეხებზე მკიდია ეს ქალაქიც, აჰმედიც, ხეიროგლუც. ყველაფერი. მოიცადე, უბრაზობ. რატომ გამოგზავნა ხეიროგლუ მაგ? იმიტომ რომ ნაბიჯვარია. ის გამოცდას გიწყობს. რა გითხრა? მითხრა რომ ახალბედები თვითონ დადიან მაღაზიებში. მან თვითონ აარჩია ეს ადგილი. მან ყველაზე რთული დავალება მოხდა. ეს გამოცდა ოდა ნაბიჯვარია. რასიზმს თუ ვერ გაუძლებ ამ გამოცდას. გუშინ დახმარების ხელი გამოგვიწოდა. დღეს თუ არ დაუჯერებთ, რა მოხდება? წასულია ჩვენი საქმე. ღარიბების ზარცვას აღარ ვაპირებ. ნუ გეძარცვა. ნუ მიხვალ მათთან, მაინც ფეხსაცმელი გიჭერს. მე მივალ. ნამდვილად გაგიჟდი. ერთხელ თუ წახვედი, უკან დასაბრუნებელი გზა აღარ გექნება. ხვდები ამას? კარგად დაფიქრდი. ფიქრის დრო არ არის რამის. ფული რამდენი გაქვს? ეროგლუმ რას მომცა ის მაქვს? რატომ მეკითხები? მომეცი. მომეცი რაც გაქვს. კიდევ მეორე ჯიბეში რაც გაქვს ისიც. მომეცი. ერთ-ერთი აირჩიე. ეს რას ნიშნავს? რომელიმე აირჩიე? ამ ხელში პისტოლეტი მაქვს. რამის გარა ის კი მიბრძანა, ყუყმანის გარე შეგესროლო. ამ ხელში ფულის დასდა. და შენ გთავაზობ. ფულის აღებას? ამ ფუნდუქს რამის გარაისკის მიხედი. მას გადასცემ საკუთრებაში. კი, მაგრამ
ეს ფუნდუკი უფრო მეტი ღირს. შენი გადასაწყვეტია, მოიცადე. კარგი, მოგცემთ ფუნდუკს. კარგი. Sen bilirsin. შენი გადასაწყვეტია მეთქი. Bize ne olacak? მე ჩვენ რა გვეშველება? Hiçbir şey. არაფერი. İnsan როგორც ნორმალური ადამიანები, çalışacaksın. ისე იმუშავებთ ნორმალურ ხელფასზე. დიდი მადლობა. Rica ederim. არაფერს. Bunu niye aldın? შენ რა შეიღებ ამას? Koruma parası. იმაში რომ გიცავთ. Sen onlar gibi შენ değilsin. შენ მათნაირი არ ხარ. Şimdilik. ჯერჯერობით. სტამბოლი 2010 წელი. იცი რატომ მოგიყევი ეს ამბავი? ვიცი. Çünkü şimdilik ჯერ არც შენ ხარ მათნაირი. გამოგიყვანო იქიდან, სანამ შენც მათ არ დამსგავსები ხარ. ne dersin? აბა რა სიტყვი? Ne yapmam gerek? რა უნდა გავაკეთო? ოცდამეცხრამეტე სერია. ოჯახი, ერთი დიდი ოცნება. მერტ. ძმა ორი თებში კიდევ მოიტანე, სტომრები ყავს. Ailem geldi. შეხედე. Eskisini çıkar. ძველაბრას ჩამოხსნი. Bu tam sanat eseri oldu. შეხედე ნამდვილი ხელოვნების ნიმუშია. მაგარი ვარ. გვესაჭიროება ხელოსანი. შეხედე. Abi მეგობარო, abi buranın pek gelen. იქ თითქმის არავინ არ დადის. არც გზიდან არ ჩანს ეს ადგილი. İyi diyorsun. ანუ ეს კარგია. მარტოს თუ წაასწრებ კარგი არა. არაჩვეულებრივია.
სელიმ, სელიმ, შენ ჩემთვის არაფერი არ მოგიწია. აქ არ ყოფილხარ. ახლა სნაიპერის იარაღსაც მიშოვე. წადი და საიდანაც გინდა მომიტანე. სელიმ, გაიღვიძე მეგობარო. ბედნიერი დღეები დასრულდა, ახლა მამლების ხივილზე ადგები ხოლმე, უფროსორად ჩემს დაძახილზე. დაკეტილია. არაფერი არ მითხრა მელიხა. მომთას, ის ნახევარი წლის წინ მოვიდა ჩვენთან. ეს ბეჭედი მაჩვენა, რომელიც ომერს ვაჩუქე, მან ბეჭედი მომიტანა, ოჯახის რელიკვია. ალბათ სადღაც იპოვა, ისინი ყველაფერზე არიან წამსვლელები. შეიძლება ციხეში წაართვა ბიჭს. მან მიამბო ყველაფერი, რაც გადავიტანეთ. თვითონაც ბევრი რამე გადაიტანა. იტყუება. მომთაზის არ იტყუება. მე მის სუნს ვგრძნობდი, მისი ხელი მეჭირა ხელში, ის ჩვენი შვილია. არ იტყუება. არ მჯერა. გარს არ გავუღებ. მამა. მამა, კარი გამიღი. წადი აქედან. შენ ჩემი შვილი არ ხარ. მამა, გამიღი კარი. დედა. ეს შეუძლებელია. ვისი მოტყუება გინდა? ჩემს შვილს რა საერთო აქვს ჯენგისსა და ალისთან? რა შეშირდება ისინი? ეს ყველაფერი თამაშია. გონიათ თუ კი ის ცოცხალი იქნება, ყველაფერს ვაპატიებთ. ციხეში წასვლა არ უნდათ. ჩვენ ხომ ასეთი გულუბრყვილოები ვართ. დავიჯერებთ, რომ ჩვენი შვილი ცოცხალია. მე ცოცხალი ვარ, მამა. გამიღე და დაგიმტკიცებ. არ მჯერა. მელიხა, მამა, კარი არ გავუღო. შვილო, რა უნდა ვქნა? 10 წელია სახლში არ ყოფილვარ. ახლა კი კარი უნდა შემოვამტრიო. რა ვქნა დედა? გაჩუმდი. რატომ? უნდა გაუგო. როცა გიყურებს სხვა ადამიანს ხედავს. კი, მაგრამ როგორ დავუმტკიცო? კანი ჩამოვიხიო? როგორ დავარწმუნო დედა? მე ვარ. რას აკეთებ? ალისთან და ჯენგისთან ერთად ომერ. დედა, მე მოვედი. რა გონია, ამაზე ვოცნებობდი? სახლში დაუბრუნდი და კარი დაკეტილი დამხვდა. მამამ არ დამიჯერა. ახლა კი შენც ხვირწინ მიკეტავ კარს დედა. ყოჩახ. ძალიან კარგი. მამა. მიფიქრე მამა შენზე. მას გული აწუხებს. ასეთი ამბავი უთხარი. მის ადგილას ვინ დაიჯერებდა ამას? დრო მიეცი, თვითონ დაინახავს ყველაფერს. ყველაფერს მიხვდება. წარმოგიდგენია? ალიმ დამიჯერა, ჯენგიზმა დამიჯერა, ეიშანმა მაშინვე დამიჯერა, ისინი მიხვდნენ ვინც ვარ. მამა კი ოდესმე მიხვდება ვინ ვარ. ეს ვერ გავითვალისწინე დედა. რა გაეწყობა? კარგი. კარგი. სად მიდიხარ? ისევ ხომ არ გაუჩინარდები? წავალ ჩემს ძმას მოვძებნი. ნახოთ ის თუ დამიჯერებს. გამარჯობა, მე მერტუჩარი ვარ. შეხვედრა მაქვს. მეხუთე სართულზე მივბრძანდით. მთავარი დირექტორი გელოდებათ. შესანიშნავია, აქეთ წავიდა? დიახ. კარგი, მადლობა. გამარჯობა. რით დაგეხმაროთ?
ამ წუთში ერთი ახალგაზრდა შემოვიდა აქ, ჩემი ძმა. ისე მოულოდნელად გამოიქცა, არავის არაფერი გვითხრა. ხოდა მაინტერესებს აქ რისთვის მოვიდა, ვისთან აქვს შეხვედრა. არ შემიძლია ამის თქმა. საიდუმლოა? გეტყობათ, რა კეთილსინდისიერი ადამიანი ხართ. ასეთი მორიდებული რომ არ იყო, დავაზე დაგპატიჟებდით. შეიძლება დაგპატიჟოთ? შეიძლება? შეიძლება? არ გამოვა. ვმუშაობ. 6-მდე. საათები შევადაროთ. მაინც რას აკეთებს მერტი აქ? გასაუბრებაზე მოვიდა, როგორც ჩანს, კარგი ჟურნალისტია. ჩვენ თვითონ მოვიწვიეთ. მაგარი ბიჭია. აი ნახავთ, დიდი მომავალი აქვს. სანამ ველოდებით, თქვენს ჟურნალს დავათვალიერებ. შეიძლება? რედაქტორის კოორდინატები. ეშანმა გაიღვიძა. დიახ. სასტუმრო თეთრი დელფინი. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა. მე თვითონაც შემიძლია დავისხა. მოიცადე. მინდა რომ გაგანებივრო. ასეც არის. ეს დილით ვნახე ჩემს კარს. ეს რა არის? ო, ვინმემ რომ არ შეგაწუხოს. გასაგებია, მაგრამ სანამ მეძინა, ჩემი სააბაზანო დაალაგეს. ესენიც დააწყვეს. მე მიხვდი. ყველაფერი შენს ანგარიშზე იწერება სასტუმროში. შენი სასტუმრო აქ არის თუ სადმე შორს? კვიპროსზე. როდიდან გახდა შენი? ჩემი არ არის ეიშან, ჩვენია. სხვებმა მოგპარეს, მე კი უკან გიბრუნებ. რატომ? რატომ ხარჯავ ჩემზე მილიონებს? მოდი ფულზე ნოვილაპარაკებთ, პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. კარგი. აბა რა არის ამ ყველაფრის არსი? არ ვიცი. მხოლოდ ის ვიცი, რომ არ მიყვარს შენი მოტყუება. მატყუებ ხოლმე? ზოგჯერ. მაგრამ არ მიყვარს ეს. ხედავ ისევ მოგატყუე. მე შენია შენი მოტყუების. რატომ? შეიძლება მიმიხვდე. მართალი ხარ. შეიძლება ნებისმიერ წუთს მიხვდე. ნუ მომატყუებ. არასწორად გაიგე. რა მოხდება ტყუილში რომ გამომიჭირო? რა უნდა დამიშაო? მე მეშინია იმის რომ მატყუარა ქენანი გაგაცნო. მეშინია არ მოგეწონოს. ეგ საშინელებაა ქენან. არ გინდა. რატომ არის საშინელება? მე მეგონა გაგიხარდებოდა ამის გაგება. ქენან შენ თითქოს ჩემზე და ომერზე ლაპარაკობ. ამ ქვეყნად ყველაზე მეტად ამის მეშინოდა. მეშინოდა რომ დაინახავდა რა მატყუ არა ვარ. ჯერ კიდევ მაშინ სანამ შემიყვარდებოდა. ჯერ კიდევ ჩვენი პირველი შეხვედრის დროს, პირველი გაღიმებისთანავე, ბედნიერების პირველივე წამს სწორედ ეს გრძნობა გამიჩნდა. შიში. მერე, როგორ მოიკეცი?
yapabileceğim en kötü ყველაზე საშინლად. bana öyle სწორედ ამ გრძნობის გამო შევიყვარე. hissetmeye başladım. შენ გამოსასაფლაოზე უფრო ხშირად ვარ ვიდრე კინოში. პრინციპში შენ გარდა არც არავინ დამრჩა. მხოლოდ შენ დამრჩა. ყველას ვუთხარი რომ არ მომკვდარ ხარ, მაგრამ არავინ არ დამიჯერა. ერთი სული მაქვს საფლავი ამოვთხარო და შევამოწმო, ხომ არ მომატყუეს. ნუ ხარ ჩუმად. რამე მირჩიე? მირჩიე რამე. ომერ. Babam var ya. მე ვცდილობ O babam var ya. ოჯახი ერთად შევკრიბო. Ne yapsak inan. რაც არ უნდა გავაკეთო, მამა მაინც არ გვიჯერებს ომერ. Mümtaz Bey. ბატონო მუმთას, გამარჯობათ. Kardeşin. მე ერთ ძამიკო. Kız არ გეწყინოს, მაგრამ ჯობია პატარა ბიჭი არ შეერიოს ამ საქმეში. ჯობია თავისი ცხოვრებით იცხოვროს. Gitse. Daha iyi olur diyorum. დამიჯერე ძამიკო. მერტ უჩარ, გთხოვთ. Senin სხვა ნათესავებიც ყავს. თუმცა ამის შესახებ არაფერი იცოდე. sevgilin შენი მოღალატეს საყვარელი ქალი და შვილი, რომლის არსებობა ეჭვადაც კი არ გაგივლია გულში. რა უთხრა მათ, რა გავაკეთო რომ ჩემთან მოვიდნენ? ერთია როცა ყველაფერს შორიდან ხედავ, სულ სხვა როცა ახლოდან ხედავ. ასე არ არის, ეიშა. İnsanlar için de öyle. ეს სამართლიანია სხვისთვისაც და ადამიანებისთვისაც. ასევე ჩემთვის და შენთვის. bir de dayı, იცი კიდევ არსებობს ძია. bir de dayı var. იცი ახლობელია ჩემთვის, მაგრამ მან ზურგი შემაქცია. Ama o da kapadı kapıyı. მოდი აქ შვილო, მოდი. Sarıç yenilmez. არასოდეს არ დაიხევ ძეა უკან არა? მოიტანე? Getirdim. მოვიტანე. Bunlar bizim abi. ეს არის ჩვენი ოჯახი. აბარა სიტყვი. Nasıl როგორ დავიბრუნოთ უკან ყველაფერი? Kimden başlayacağız? ვისგან დავიწყოთ? Mümtaz Bey. ბატონო მუმთას, ძალიან გამიხარდა რომ დამირეკეთ. Fikriniz değişti. გადაიფიქრეთ? ხო, გადავიფიქრე. დავათვალიეროთ სახელოსნო. Tabii. რა თქმა უნდა, აბარა. უკვე ერთი კვირაა უკან დაგზდებთ. საინტერესოა ასეთი რა მოხდა. წავიდეთ. ამ დღეს ყოველ წელს იქ არის ხოლმე. Başka adam. ვინმე არის მასთან ერთად? არა. არავინ. ჩემ გარდა არავინ არ იცის იქ რომ დადის. O kadar kolay yani. ანუ ყველაფერი ძალიან მარტივადაა. Kaç kişi gideyim dayı? რამდენი კაცი წავიყვანოთ ანძეა? ერთი იმ შემთხვევისთვის იმან თუ კი გაჯობა. Beni geçemez. ვერ მაჯობებს. მაინც წაიყვანე ერთი კაცი. მოიცადე შვილო. ჯერ არ დამემთავრებია. İlk çıktığından beri takip ediyorum. პირველი ნომრიდან მოყოლებული თქვენი ჟურნალის ყველა ნომერი წაკითხული მაქვს. ვერ ვიჯერებ რომ დამირეკეთ. ოცნებობდი თქვენთან მუშაობაზე. Yalnız საქმე მხოლოდ ისა beğenmediniz. არ მოგწონთ? ასეთი სტატიები შეიძლება ნებისმიერმა დაწეროს, შეიძლება ამაზე უკეთესადაც დაწეროს. მე რაღაც უფრო მეტი მჭირდება. Nasıl bir şey? მაგალითად, Başka რამე ისეთი, რასაც სხვა ვერ დაწერს. ესაა ჩვენი ჟურნალის არსი.
ვერავინ ვერ გაიმეორებს იმას, რასაც ჩვენ წერთ. სწორედ ასეთი ამბები მჭირდება. მე ვიცი ერთი ასეთი ამბავი. მართლა? მაინც რომელი? ეს მახსოვს. მაშინ ეს ამბავი შეწყდა. გაგრძელება გააქვთ? როგორ არა? კითხველი გაგიჟდება, ისე მოეწონება. გისმენთ? ყურადღებით. მე ვიცი რა მოხდა სინამდვილეში. ჩემი ძმა უდანაშაულო აღმოჩნდა. მე ვიცნობ იმ ხალხს, ვინც ეს ყველაფერი მოუწყო ჩემს ძმას. მტკიცებულებები და სამხილები მაქვს. ისეთი ისტორიაა, კაცს სისხლი გაეყინება, ზოგიერთები შეიძლება ციხეშიც კი წავიდნენ. გაგრძელება მაქვს. დასასრულის ჩათვლით. შეიძლება ეს დავიტოვა. თუ ღირსეულ კანდიდატად მიგაჩნიوارთ, ეს ჩემი პირველი სტატია იქნება. კარგი, მოვიფიქრებთ. ხოლამდე. თქვენ მასალას მოიტანთ, მე კი ჩვენს გადაწყვეტილებას გაცნობებთ. კი ბატონო. შეხედე, ეს შეგნით უნდა შევიდანოთ. არ ინერვიულოთ, ყველაფერს ჩვენ თვითონ გადავყრით. ყველაფერს გააკეთებთ? რა თქმა უნდა, აქ პატარა, მაგრამ ორიგინალური კაფე იქნება. აქ კი ბაღი, შენობას გავაფართოვებთ. ყველაფერი გვაწყობს. თუ არ გჭირდებათ ამ ნივთებს ჩვენ გამოვიყენებთ, როგორც ანტიკვარიაც, უფრო თანამედროვე რაღაცეებს არაკეთებთ? საინტერესოა. თუ გაქვთ რამე უფრო არაშვილო. ასეთი რამები არ მეხერხება. უკვე 20 წელია ძველებურ ნივთებზე მუშაობ. ადრე ძველებურს ყველაფერს პატივისცემით ეპყრობოდნენ, ამიტომაც მივახციეთ სიბერემდე. ადრე მოხუცებს გამოცდილ ნიჭიერ ადამიანებად მიიჩნევდნენ. არასწორად გამიგეთ, ახლა კი ახალგაზრდობა მოხუცების განდევნას ცდილობს შვილო. ყველაფერი სწორად გავიგე. თანხას რომ ნახავთ გამხიარულდებით. აი გამომართვით. ხელშეკრულება მოვამზადეთ. ფასი მითითებულია. თუ ყველაფერი გაწყობთ, მხოლოდ ხელის მოწერაღაა საჭირო. დამყიდველი მუმთაზ უჩარი. ხვალ მოგიტანთ საბუთებს. თუ გაწყობთ, ბე მოიტანეთ და დავიწყოთ გაყიდვის პროცედურა. ხვალ იყოს სელი. ხვალ. ხვალ. ალო. ის სახელოსნო, რომლის ყიდვაც დაგვავალეთ. ძალიან დავინტერესდი. მაბატია, მაგრამ ეს ისე გამოიყურება როგორც სანაგვე. იქ რამის აშენებას აპირებ? სიმართლე მითხრე, კაია. არა, სელამ. უბრალოდ გადავწყვიტეთ, ცოტა გავაკეთილშობილოთ ჩამორჩენილი რაიონი, სულ ეს არის. ქველმოქმედების ამბავია. კარგი, დიდი მადლობა. მე რტუ ჩერს ველაპარაკეთ. ავიყვანოთ სამსახურში. ეშენ, ხვალ ერთ ადგილას ვაპირებს ასვლას. ყოველ წელიწადს 3 დღეს იქ მივდივართ ხოლმე. ამის შესახებ არავინ იცის. რა იდუმალებით მოწული ხარ? პირიქით გადავწყვიტე იდუმალებით მოწული არ ვიყო. წამოხვალ ჩემთან ერთად. რატომ?
მინდა ეს ადგილი ახლოდან გაჩვენო. მაინც სად მივდივართ? ატრაქციონების პარკში. ატრაქციონების პარკში? ესეც ასე შვილო. ამის მერე Tamam dayı o laf. გასაგებია ზია ამის შემდეგ კარგი აღარაფერი მოხდება. Dayı. ზია, Sen bu ამ ადგილის შესახებ იცი? ეს მისი სისუსტეა. niye daha önce yapmadın? ადრე რატომ არ გააკეთე ეს? შვილო, ადრე კენანის მოკლა არ მინდოდა. Kenan ölsün. სწორედ ესაა თავარი. Mesele bu. მომისმინე, Bak bu ეს ჩვენ შორის უნდა დარჩეს. aramda ona göre. Ha. ეს ზელმა არ უნდა გაიგოს? Onu diyorsan. Onu ო, სწორედ ამის თქმა მინდა. hadi gel. ნახვამდის შვილო. Eyvallah. ნახვამდის. ნახვამდის. აბა, Nasıl çıkıyor? როგორ აპირებს საფლავიდან გამოსვლას ომერ? Var mı? გააქვს რამე იდეა? მე მაქვს. Maliyeden შენ ხომ თქვი არ დაბრუნდებია? არც ვაპირებდი, მაგრამ პრობლემა გვაქვს პარტნიორო. კიდევ ერთხელ გაიარეთ თუ შეიძლება. Oldu mu? ახლა ყველაფერი კარგადაა? კიდევ ერთხელ გამოიარეთ, ოღონდ ლითონის რაც გაქვთ, ყველაფერი დატოვეთ. Yok. არა, ამას არ გავაკეთებ. ნუსხა შევადგენთ, გასვლისას ყველაფერს უკან დაგიბრუნებთ. რა ნუსხა? მე თქვენი კლიენტი არ ვარ. აქ ჩემი მეგობარი მუშაობს. თუ ასეა დავურეკოთ. სად მუშაობს? არ ვიცი, ახალი დაწყებული აქვს მუშაობა. ვიკითხავ და გეტყვით. მოიცადეთ, დაცვის უფროს გამოვიძახებ. კარგი რა, ჩემი მეგობარია, დაურეკავ, სასწრაფოდ მოდი, ბე გასასვლელთან. რამში შარა ხარ? რეკავ ხმაურს იწვევ. აბა სად არის შენი დაცვის უფროსი? სად არის? სად? სად არის? სად მეთქი? აქ ვარ მეგობარო, აქ ვარ. Ne lan bu? რა იყო რა გჭირს? Ne yapayım abi? რა ვქნა? Efendim yapar. კარგ ხელფას მაძლევენ. Sen getirdin mi? მოიდანე რაც გთხოვე. Ev sahibiyle mi? მე პატრონეს ელაპარაკე. Verecek mi evi? მოგვაქირავებს სპინას. Tefo. დეფო, უნდა დავილაპარაკოთ. İşte bu be. ესეც ასე. ალი ამჯერად ყველაფერი კარგად იქნება, როგორც ეზელმა თქვა. ახალი სახლი, ახალი ცხოვრება, ახალი სამსახური. Ne bileyim işte yeni bir ev. ალი რა მოხდება? ახლა მაინც რომ გამოვიდეს ყველაფერი. Abi bu sefer olsun. რა მოხდება? Tefo bir მომისმინე დეფო. ყვავილები. Çiçeği al. ყვავილების ყიდვა დამავიწყდა. Gelmiş. უკვე მოვიდა. რა თქმა უნდა. ტელეფონში უთხარი, შენთან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს მეთქი. Ali abi. ალი, Ya istemezsen. რომ არ მოინდომოს ჩემთან ერთად ყოფნა? Ya istemezsen. რა ვქნა, რომ არ მოინდომოს? Yok o yani. ეს ამბობ მაგ შენს კი არა გოგოს კი მოუნდება, მაგრამ რა? Tefo ben de bir şey. დეფო, მეც მაქვს შენთან ერთი თხოვნა. İş var kardeşim. ერთი სერიოზული საქმეა. Büyük iş. სხვას ვერავის ვენდობი. Kimseye güvenemem. აქ შენთან ერთად წავალ ან მარტო. Ya tek. Ne zaman? როდის? ბატონო რამის. ბატონო რამის. Tamam. ყველაფერი კარგადაა შვილო, ყველაფერი კარგადაა. ბატონო რამის, ასე არ შეიძლება. იცოდეთ მათ ვეტყვი. მე ექიმი ვარ. რა გგონიათ? თვითონ ვერ მიხვდებიან? არ გაბედო ხმის ამოღება კიდევ ერთი დღე, ერთი დღე. ერთი კვირა, რაც შეიძლება მეტად გავწევოთ. ოჯახიდან არავინ არ უნდა იცოდეს, მე ასე მინდა. როგორც ივა. ახალი წიგნები ვიყიდე. ნახე, ესენი არ წაგიკითხავს. ნახოთ. მამა, ბაღში ვარდები გაიფურჩქნა. არა ჩვეულებრივი ფერებია. მართლა? როდის მისცემთ ადგომის ნებას? ცოტა გაიზეირნო, სუფთა ჰაერი ჩაყლაპოს. რამდენიმე დღეში. ახლა არა. რას ვიზამთ?
ცოტა ხანს კიდევ მოვიწყენთ ლოგინში. მაგრამ მე ერთად ვივლით სასეირნად. აქაურობას დაათვალიერებ. შენი ახალგაზრდობის ამბებს მომიყვები. მამაშვილი დიდხმაურს ავტეხთ სოფელში არა. შვილო ტელეფონი მომაწოდე თუ შეიძლება. გისმენ შვილო. გამარჯობა. ანე? დედა, ეზელი მოვიდა. ზია მომთაზი არ არის? არა, მაღაზიაში წავიდა. როგორ ხარ ეზა? მე მეგონა აღარ მოხვიდოდი. უნდა რომ რაღაც გითხრას. ისევ? ერთხელაც ბოლომდე თქვი, რაც სათქმელი გაქვს და ამით მოვრჩეთ. მართალი ხარ ძამიკო. მერტ, ის სიმართლეს გეტყვის, მეც ვიცი ამის შესახებ. რა იცი? მერტ, ძმაო, მოდი დავსვი. რა ადამიანი ხარ? დედა ჩემსაც მოუყევი? უნერვიულობ, მე თვითონაც ვეტყოდი. რას მეტყოდი? დედა სამსახურს ვიწყებ ოღონდ ერთი პირობით. ომერის ამბავი უნდა გამოვაქვეყნო. ოღონდ ამჯერად ბოლომდე. მე ჩვენ ხომ ვილაპარაკეთ ამაზე. არა დედა, შენ ლაპარაკობდი, მე გისმენდი. ახლა ყველა მე მომისმინეთ. იქნებ დროა დაივიწყო ეგ ამბავი მერტ. ეს რომ ძალიან პირადული ამბავია. ასეც რომ იყოს ჩემი პირადულია და არა შენი. შენ პირდი ყველაფერს მივხედავ. და რა ქენი? მოვიდნენ და პატიება გთხოვეს, აქ მოვიდნენ. სახლშიც კი შემოუშვით. მათ კი უბრალოდ პატიება გთხოვეს. სულ ეს იყო ამ რაიონში დასეირნობენ. ასე მიხედე მათ? ასე აგეს პასუხი. მე დავწერა ამ სტატიას და ისინი ციხეში წავლენ. მერტ, მოусმინე შენს ძმას. ძმას? ვინ არის ჩემი ძმა? მერტ,
არ გაინტერესებს ომერი როგორ მოიქცეოდა? არ მაინტერესებს. კმარა, მომბეზრდა ომერის ხსენება, კმარა. რას ამბობ? Ya ömrüm geçti ya benim Ömer. თელი ცხოვრება ომერს შევალია. მასევ დარდობდი. არ მიშველა, მის მეგობრებთან მეგობრობდი, აზრი არ ქონდა ამას. მძულდა და ისევ უშედეგოდ. მე ყოფა ომერი. მას არ უნდოდა ასე ლაპარაკი, თქვი რომ არ გინდოდა. ომერის გაგონება აღარ მინდა. ომერი აღარ არსებობს. მინდა მხოლოდ საკუთარ თავს მოусმინოდე და მომბეზრდა, რომ მხოლოდ შენი თვალები და ომერის ძმა ვარ. Ya ben de biriyim. Niye anlamıyorsun? მე ადამიანი ვარ. როგორ არ გესმით ეს? ეს ჩემი სტატია. მე ამას ჩემთვის დავწერ იმისთვის, რომ ომერი თავიდან მოვიშორო. გინდა რომ თავიდან მოიშორო? მე მინდა რომ ვიცხოვრო, მინდა რომ თავისუფლად ამოვისუნთქო. მინდა ისე ვიცხოვრო, რომ ყოველ წამს ძმაზე არ ვფიქრობდე. Bu ailenin yaşamak ჩვენს ოჯახს არ სჭირდება ომერი იმისთვის, რომ იცხოვროს. ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით. მე მჭირდება ჩემი მშობლები, მეც ადამიანი ვარ, აღარ მჭირდება ომერი. დიდხანს ვშრომობდი. მე ჟურნალისტი ვარ. ეს ჩემი სტატიაა. ჩემი სტატია, გესმით? gazeteciyim ben. Al. ჩემია. Bu da haberim işte. გინდა რომ შენი ძმა თავიდან მოიშორო? აიღე. შენ უკვე მოიშორო ის თავიდან. Şimdilik. შვიდობით. Ah baba. მამა. Mama. Baba. მამა, როგორ შემოხვედი? Anahtarı. გასაღები მაქვს, მამა. დაგავიწყდა? Öyle deme bana. ნო მეძახი მამას. Bu ne? ეს რა არის? Evime სახლშიც იყავი ჩემთან? მომეცი. Baba. მამა, ეს სახელოსნო მთელი შენი ცხოვრებაა. როგორ შეიძლება მისი გაყიდვა? წადი აქედან. აქ ყველაფერი შენი ხელით გააკეთე. როგორ შეიძლება მისი გაყიდვა? ამის უფლებას არ მოგცემ. ეს სახელოსნო შენ ხარ, მამა. შენ რა იცი? აქ მე არ ვარ, მარტო მე არ ვარ. ეს ჩემი და ჩემი შვილის ადგილია. Baba. მამა, ჯერ სკოლის მოწაფე იყო. გასაღები რომ მე ვეცი. უთხარი. Burası ასე უთხარი, ეს სახელოსნო უკვე შენია. მე დაუბერდები, ერთ მშვენიერ დღეს ხელები ამიკანკალდება. მე შევეცდები ამის დამალვას, მაგრამ შენ მაინც შეამჩნევ. göreceksin. Sen და გეტყვი, მამა, სახლში წადი. დანარჩენს მე გავაკეთებ. diyeceğim. Sen de. შენ ვერ მეტყვი ამას. მაგას მხოლოდ ჩემი შვილი მეტყვის. ჩემი შვილი. Baba. მამა, Baba. მამა შემომხედე. Baksana. ვერ ხედავ? Görmüyor musun? მართლა ვერ ხედავ რომ მომერი ვარ. Görmüyor musun gerçekten? წადი. ვინ ხარ? დემონი ხარ თუ მოჩვენება? წადი აქედან. Ne yapacağım? რას მიზან? Vuracağım. რომ არ წავიდე რას მიზან? წადი, თორემ დაგარტყამ. Hayatımda bir ცხოვრებაში ერთადერთხელ დამარტყი, მამა. მაშინ ძალიან გაბრაზდი. გახსოვს? წადი, გეფიცები დაგარტყამ. işte მაშინ არაფერი დამიშავებია. oyun oynarken მხოლოდ იმიტომ დამარტყი, რომ ხმაურებდი. ben de sana çok ძალიან მეწყინა, მაგრამ არ ვიტირე.
მერე ჩუმად ვტიროდი ჩემს ოთახში. ეგ ამბავი შენ არ უნდა იცოდე. წადი მეთქი. მერე ღამით რაღაც ხმა გავიგონე. ოთახიდან გამოვედი. შენ დიდ ოთახში ეჯექე, მაშინ პირველად ვნახე როგორ ტიროდა მამა ჩემი. შენ ეგ არ იცი, შეუძლებელია იცოდე. წადი ეზელ. გვერდით დაგიჯექე. შენ მითხარი. შვილო დღეს სამსახურიდან დამითხოვესო. ახლა ოჯახი როგორ უნდა ვარჩინო? ომერ. იპასუხე მე ვიზრუნებ მეთქი თქვენზე. დილით კი კვალი ავიღე და ეს სახელოსნო ვიყიდე. მისი გაყიდვა არ შეიძლება, მამა. ის ჩემია. სახლში წადი. აკაურობას კი მე მივხედავ. ომერ. ჩემო ბიჭო. ცოტა გავიზარდე, მამა. არ მჯერა. არ მჯერა. ვერ ვიჯერებ ამას, შვილო. მამა. და თუ დავიჯერე, შენთან დარჩენას ვერ შევძლებ. რას ამბობ, მამა? მე უარი ვთქვი შენზე. მრცხვენო და შენ გამო. ყველაფერმა ჩაიარა, მამა. დაივიწყე. ვერ გითხარი. შენი მჯერა, შვილო და არა მთელი ქვეყნის მეთქი. კი, მაგრამ ახლა ხომ მეუბნები ამას. ეს თუ დავიჯერე, თუ მართლა ომერი ხარ. ომერი ხარ. ვარ. თუ მართლა ჩემი შვილი ხარ, თუ მართლა დაბრუნდი. ო, დაუბრუნდი, მამა. თუ მართალს ამბობ. მართალს ამბობ. აქამდე სად იყავი, ომერ? ჩვენ მკვდარი გვეგონე. იცი რას ნიშნავს შვილის დაკარგვა? იმედი მაქვს ამას არასოდეს გამოცდი. ამაზე დიდი ტკივილი არ არსებობს. 5 წელი ვიტანჯებოდით. შენ კი შეგეძლო ერთი სიტყვით გაგეთავისუფლებინეთ ამ ტანჯვისგან. სად იყავი, ომერ? შენ შურის ძიებაზე ფიქრობდი. ჩვენ კი გლოვობდით. მე ჯანდაბას. დედა შენზე როგორ არის ფიქრე? რამდენი სიმწარე ნახა? მერტი. სულ პატარა ბიჭი იყო. სად იყავი აქამდე? რატომ არ იყავი მის გვერდით? მინდოდა მოსვლა. შენ მოხვედი, დაგვენახე, ხელი მოგკიდე. ომერის თავი შეგვახსენე, მაგრამ თვითონ სად იყავი, ომერ? მე მინდოდა სიმართლეს თქმა, მამა. მოიცადე, მოიცადე. შენ მხოლოდ შურის ძიებაზე ფიქრობდი. ასეა, შვილო. საავადმყოფოში ვკვდებოდი. სად იყავი, როცა მომაკვდავი ვიწექი იქ? როცა შენ გჭირდებოდი, მე არ ვიყავი შენს გვერდით. მაგრამ სად იყავი, როცა ჩვენ გვჭირდებოდი, ომერ? მე მუდამ თქვენ გვერდით ვიყავი, მამა. თვალს არ გაშორებდით. როგორ შეიძლება ახლობლების ტანჯვას უყურო, განსაკუთრებით დედის და მასთან არ მიხვიდე? როგორ უნდა დაგიჯერო, შვილო? როგორ? მამა, როგორ უნდა უთხრა ჩემს შვილს, კვლავის, რაც მრავალი წლის წინ ვუთხარი? შენ მართალი არ ხარ, ომერ. მე შენ ასე არ გამიზრდი ხარ. ისევ როგორ უნდა უთხრა ეს ჩემს შვილს? შენ მე შემარცხვინე, ომერ. უკან დაბრუნებულმა კიდევ უფრო მეტად შემარცხვინე, ვიდრე მაშინ. კიდევ უფრო მეტად, ომერ. მამა არ გინდა?
ჩემთვის შენი დაბრუნება შენს წასვლაზე უფრო მტკივნეულია, ომერ. მამა არ გინდა. არ შემიძლია, შვილო. არ შემიძლია. შეიძლება შენ გაუძლო ამას, მაგრამ მე ვეღარ უკრავ ხელს ჩემს შვილს. ახლა მე მიხვდი, ომერ. მიგიხვდი, მამა. ვერ დაგიჯერებ, შვილო. შენ ომერი არ ხარ. შენ ჩემი შვილი არ ხარ. ახლა მიხვდი. მივხვდი. მივხვდი ძია მომთას. მივხვდი.